დღევანდელ გადაცემაში ჩვენ გამოვეხმაურებით ამ ეთერში, თორემ რადიო თავისუფლება წერდა ამის შესახებ, ვისაც საშუალება ჰქონდათ ჩვენი ინტერნეტ გვერდებისთვის გადევნებინათ თვალი, გამოვეხმაურებით საქართველოს პროკურატურის ყოფილი აწუკო ყოფილი თანამშრომლის განცხადებას, არ ვიცი, პოზიციას, პოსტი იყო ეს Facebook-ში, სალომე ადეიშვილის, რომელმაც დატოვა პროკურატურა, ასეთი განცხადებები და პოსტები ხშირად არის ხოლმე Facebook-ში წააწყდებით, ესა თუ ის ადამიანი ტოვებს თავის ერთ სამსახურს მიდის სხვაგან, მაგრამ თავი იყო ის, რაც ესეთი სტანდარტული ეს არის პოსტი, ფორმა შეიძლება ითქვას Facebook-ში, ინგლისურად left job და შემდეგ კითხულობთ ხოლმე და არის ზოგან ულოცავენ, ზოგან ემშვიდობებიან და ასე შემდეგ, მაგრამ ის, რაც მოსდევდა ამ პოსტს, კერძო ტექსტი, თუ რატომ დატოვა მან ეს სტრუქტურა, არის ძალიან ძალიან ნიშანდობლივი და ძალიან ბევრ ადამიანს, არამხოლოდ საჯარო სამსახურში დარწმუნებული ვარ, კერძო სტრუქტურებშიც ბევრი რამ მოხდებოდა გულზე, ბევრი სათქმელი თქვა მან, ეს ამის დასტური არის კიდეც ის გამოხმაურება, რაც ამას მოყვა თავად მისი პოსტის ქვეშ, Facebook-ის პოსტის ქვეშ და შემდეგ უკვე მედია საშუალებებში ბევრი ადამიანი გამოეხმაურა, საზოგადოების წარმომადგენელი იქნებოდა, უფლებადამცველი, პოლიტიკოსი ასევე, ზოგმა მიიტანა გულთან ახლოს, ზოგმა დიდად არაფრად ჩათვალა, პოლიტიკოსებს უგულისხმობ, ზოგი დიდადაც არ დაინტერესებულა, თუმცა სინამდვილეში ეს არის ძალიან ესეთი ერთი ძალიან გაბედული განცხადება იმ ყველაფერზე, რაზეც წერს სალომე ადეიშვილი, იმ ვითარებაზე, რაც არის კერძოდ იმ სტრუქტურაში, რომელსაც ის აღწერს პროკურატურაში, თუმცა დარწმუნებული ვარ, ამის განზოგადება ძალიან ადვილად შეიძლება. დღეს წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმარ ზეკა ციმაკურიძეს, რომელიც ჩვენ სტუმარი არც ისე დიდი ხნის წინ იყო, დღეს მისი მოწვევის საბაბი დილამშვიდობის ქალბატონო ეკა. დილამშვიდობის, მე სალმები მსმენელს. საბაბი მისი მოწვევის, ის წარმოადგენს ორგანიზაციას, გახლავთ ხელმძღვანელი ორგანიზაციისა დემოკრატიის ინდექსი საქართველო, შედარებით ახალი არასამთავრობო ორგანიზაცია. ჩვენს სტუმარს კი თქვენ იცნობთ, მისი საქმიანობიდან გამომდინარე იურისტი გახლავთ. თქვენ დღეს ავრცელებთ, უკვე შეგვიძლია ლაპარაკი ამ განცხადებაზე, ხო? დიახ. ავრცელებთ განცხადებას და მიმართავთ საქართველოს პარლამენტსა და საქართველოს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს. ვიდრე ამ განცხადებაზე გადავა მსმენელისთვის, ვისთვისაც უცნობია, ნაწილს მაინც ჩამოუყვები აქ ბევრი, იმიტომ რომ არის სალომე ადეიშვილის პოსტში, რატომ დატოვა, იმიტომ რომ და ასე შემდეგ. გავაცნობ ნაწილს მაინც ამ პოსტისა და შემდეგ მიუყვები გადაცემის მსვლელობისას. მოკლედ ასე, 2-ე დღის წინ სალომე ადეიშვილმა დატოვა თავის სამსახური, ის გახლავთ პროკურორი, იმიტომ რომ 4-5 წლის მერე მოჯადოებულ წრეზე ტრიალები და ვეღარ ვითარდები. იმიტომ რომ პატრონის და ჩალეჩის ბრჭყალებში ეს სიტყვები გარეშე, შუშის ჭერი კი არა, ბეტონის დიდი ფილა გაქვს თავზე შეზრდილი მინიმალური გამონაკლისებით. იმიტომ რომ ყველა საკუთარი თავის გადარჩენაზე ფიქრობს, ახლა მით უმეტეს. იმიტომ რომ 7-ზე თუ მიდი ხარ, უსაქმური ხარ, თუმცა ღამის 3-ზე გასვლაც პრობლემაა. ესე იგი ოფიციალურად დადგენილ დროში ვერ ასწრებ მუშაობას და უნარო ხარ. იხილეთ იმღერეთ ჭრელო პეპელა. იმიტომ რომ დიდ დატვირთვას გაუძელი და ვადები არ გაგივიდა, ესე იგი 10 მაქს გაუძლებ. იმიტომ რომ ჩვენ ერთი დიდი ოჯახი ვართ, გული და სხვა ოჯახი თუნდაც ბიოლოგიური არ არსებობს. იმიტომ რომ პირადი ცხოვრება ვის დაუკავშირო, ვისე მეგობრო და რადოზით ხელმძღვანელობას უნდა შეუთანხმო, სისტემა არ უნდა შეარცხვინო. იმიტომ რომ დრეს კოდი უნდა დაიცვა, მაგრამ ვინც ამ დაცვას გიკონტროლებს, მათზე წესები არ მოქმედებს. იმიტომ რომ უშნოდ ახუნტრუცებული მამაკაცი მენეჯერის ან გავლენიანი რიგითის ბღლარძუნის გამო კარგი თანამშრომელი გოგონები ან სამსახურიდან მიდიან, ან უხმოდ ითმენენ. იმიტომ რომ ყოველი თვის ბოლოს ღმერთი ბრჭყალებში თავის სტატისტიკას ითვლის და რა მნიშვნელობა აქვს შესაწირი ბრჭყალებში, ვარგისია თუ არა.
იმიტომ რომ იქიდან იმან დაგვირა გადაგუთხოვა და გვავალა სამართლებრივი აბსურდი. არ შეასრულებ შენზე ცუდა დაისახება და როცა საჭირო იქნება გაგიხსენებენ. შეასრულებ წლების მერე სხვა ხელმძღვანელობა ამოგიქეკავს რა უკანონობაზეც გაქვს ხელი მოწერილი და შენზე მაინც ცუდა დაისახება. იმიტომ რომ რიგითები დამოუკიდებლები ვართ. შესაბამისად ჩვენს გადაწყვეტილებაზე საკუთარი კისრით ვაგებთ პასუხს. ჩვენს აი იმ გადაწყვეტილებაზე წეღან უნდა დარეკეს და დაგვავალეს. იმიტომ რომ გახმაურებულ საქმეებზე ჟურნალისტებთან გამოსაჩენი არ ხარ, რადგან ამოღამებული თვალები და უძილობით ანგრეული სახე გაქვს სწორედ იმ გახმაურებული საქმის გამო. სამაგიეროდ ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით ყოველთვის მოიძებნება ნაშის ვიდიანი თანამშრომელი, რომელიც საჯაროდ ისაუბრებს იმ საქმეზე, რომელსაც არ იცნობს. შენი ოფლით და ნერვების დაგლეჯი დაყენებული შედეგის გამო საყოველთაო აღიარებას ის მიიღებს. იმიტომ რომ შენი საქმე სიგიჟემდე გიყვარს, მაგრამ ყველაფერს აკეთებენ რომ წასვლა გაიწულონ. იმიტომ რომ შერჩევითი სამართალია, მსგავს საქმეებზე უპატრონოს პატიმრობას ითხოვ და პატრონიანს განრიდებას უფორმებ. იმიტომ რომ ტრენინგებზე და შეხვედრებზე სიტყვებს ვარახუნებთ და რეალობაში რა როგორ კეთდება არავინ იცის რიგითის გარდა. იმიტომ რომ სისტემას საკუთარი თანამშრომლის ზიზღი აქვს და ჩასაფრებულია არიქა ფეხი გადაუბრუნდესო. ვაგრძელებ მიზეზების კითხვას, რის გამოც ახალგაზრდა თანამშრომლობა პროკურატურის დატოვა სისტემა. იმიტომ რომ სპეციალიზაციების გამოლამის ყველა საქმე შენია. მაგრამ სამართლიან გადანაწილებაზე არავინ ფიქრობს. იმიტომ რომ ზოგი სამართლებრივ საკითხებზე იჭეჭყავს ტვინს და ზოგი იმაზე ხელფასით ოქროს ნივთები იყიდოს თუ ვერცხლის, რომელი ფეხსაცმელი ჯობია, როგორი მაკიაჟი გაიკეთოს და ვინაა გოიმი. ხო, ხელფასი ერთი და იგივეა. იმიტომ რომ ერთხელაც არავის მოაფიქრდება უბრალო სიტყვიერი მადლობა გითხრას იმ თავდადებისთვის და სიყვარულისთვის, რასაც საქმისადმი იჩენ, აქ სისტემისადმი თავდადება ბრჭყალებში ფასდება. იმიტომ რომ თმის ფერის ცვლილებით რატომღაც შენი პროფესიონალიზმი ქვეითდება, მეცნიერებმა დაადგინეს. ჩავალ ბარემ ბოლომდე, ცოტა გადამრჩა. იმიტომ რომ არ დასჭირდეთ თორემ საქმეში გამძიებლის შეცდომა, სასამართლოს გადაწყვეტილება, მოწმის გადაბრუნება ბრჭყალებში, მტკიცებულებების ბუნებრივი არარსებობა, გლობალური დათბობა, ორივე მსოფლიო ომის 60-დან ადამიანების გამოდევნა შენი ბრალია, თუ ეს დაჭირდათ. იმიტომ რომ წლების განმავლობაში განუწყვეტელ უძილობას, სტრეს, ლანძღვაგინებას, წყეულას, მუქარას, ვადებზე ნერვიულობას, უჭმელობას, შეურაცხყოფას, დამცირებას, შენი ქვემდგომი სისტემის ჭკუაზე სიარულს, უსამართლობას, უუნარობას, როგორ ვერ უძლებ? რატომ ვითხოვ ადამიანურ პირობებს? რატომ ვითხოვ თანაბარ გადანაწილებას? რატომ ვითხოვ კადრის დამატებას? თქვენ ხომ ისედაც საქმე არ გაქვთ? იმიტომ რომ სხვაგან გადასვლა თუ გინდა, ჩუმად უნდა მოაგვარო თუ არა და დაგბლოკავენ. იმიტომ რომ უსამართლობას აპროტესტებ, არ მოგწონს და წრე განცხადება და წადი. იმიტომ რომ რაც გაძლებინებს, ის რამდენიმე ადამიანია, ვინც აქ იპოვე. ქვეყნის განვითარებელი ეკონომიკის შენაირი მსხვერპლი, წასასვლელი რომ არ აქვთ. იმიტომ რომ მათ იმედი და მაგალითი უნდა მიცე. ჭაობიდან ამოსვლა შესაძლებელია. და პოსკრიპტუმი. არა და კონსტანტინე გამსახურდია დაწერა და დიპლომებიც მაქვს. პოსკრიპტუმი ვის და რას ახება ალბათ მიხვდებოდით კონკრეტულად მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენას და კონკრეტულ კანდიდატს გენერალურ პროკურორს. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და ახლა ჩავიკითხე მე სალომე ადეიშვილის პოსტი, რომელიც 2-3 დღის წინ გამოაქვეყნა. მან და მოხვა ეს თელი განცხადება მის პოსტს, რომ მან დატოვა პროკურატურა. გამოხმაურება მოყვა, მაგრამ რამდენად საკმარისი იყო ეს, არ ვიცი. შეგახსენებთ, ვინც ახლა შემოგვიერთდით. რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენთ. ჩვენი დილის საუბრების სტუმარი დღეს გახლავთ ეკაცი მაკურიძე, დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი და ერთსაც ვიტყვი, ქალბატონო ეკა, ვიდრე თქვენ მოგცემდეთ საშუალებას, რომ შევუდგეთ ამ ყველაფრის განმარტებას. საქართველოს გენერალური პროკურატურის განცხადება გავრცელდა გუშინ. ეს სალომე ადეიშვილის განცხადება 22 ოქტომბრის საგახლავთ. გუშინ კი პროკურატურამ განაცხადა, საქართველოს გენერალური პროკურატურის გენერალურმა ინსპექციამ დაიწყო სამსახურებრივი შემოწმება 2019 წლის 22 ოქტომბერს ყოფილი პროკურორის სალომე ადეიშვილის მიერ სოციალურ ქსელ ფეისბუქის მეშვეობით გავრცელებულ განცხადებასთან დაკავშირებით. გენერალური ინსპექცია დეტალურად შეისწავლის განცხადებაში მითითებულ ყველა გარემოებას და მოახდენს შესაბამის სამართლებრივ რეაგირებას. მოლოდინი, რისი გაქვთ? და განმარტოთ ეს
ვიღაცისთვის ეს ემოციური პოსტია, ემოციებს იწვევს უდაოდ, ბევრ ასოციაციასაც იწვევს ბევრ ადამიანში. არ არის აკარაფერი დასამალი და კიდევ ვიტყვი, ეს მხოლოდ საჯარო სტრუქტურებს არ ეხება, მაგრამ ტიპური ვითარებაა საჯარო სტრუქტურებისა და საბჭოთა კავშირი. ამის მეტი არაფერი არის, რაც აქ არის აღწერილი. დიახ, ნინო, თქვენ ძალიან კარგად მოიქეცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ცელია ეს პოსტი, ისევ წაიკითხეთ. ხშირად ფიქრობ ხოლმე, უბრალოდ ბევრს ფიქრობ იმაზე, საიდან დავიწყო, იმდენი პრობლემა ჩანს ამ პოსტში და იმდენად ნაცნობი არის ძალიან ბევრი ადამიანებისთვის, რატომ მოყვა ამ პოსტს ამ ხელა გამოხმაურება. ესეც ნიშანდობლივია, რომ ყველას განგვიცდია ეს ცხოვრების რაღაც ეტაპზე, დღესაც ძალიან ბევრი ადამიანი ამ მდგომარეობაში მუშაობს და ეს ზუსტად ამიტომ არის, რომ ამ ხელა ყურადღებას იქცევს, თორე შეიძლებოდა რომ ჩაულებრივად ჩაევლო ამ ამბავს, ხო, ერთი რიგითი პოსტი იქნებოდა. ეს არ არის მარტივი, რომ ამ ხელა ყურადღება მიიქციო თუნდაც იმით, რომ პროკურატურის უწყებას ტოვებ და მიდიხარ ქვეყნიდან. ეს არ არის ამისთვის საკმარისი, მთელი კომპლექსი, ბუკეტი, ასე ვთქვათ, პრობლემების და აი ხა ზუსტად ვფიქრობდი, რომელი ასპექტით დავიწყოთ. მოდით დავიწყოთ შიდა ორგანიზაციული პრობლემებით, რაზეც ყველაზე ნაკლებად ამახვილებენ ხოლმე ყურადღებას. ძალიან ბევრი წინადადება ამ პოსტში ზუსტად მიემართება იმას, თუ როგორი უთანასწორო მდგომარეობა აშრომითი, დისკრიმინაცია, სექსუალური შევიწროება, საქმეების არასწორი განაწილება, ადამიანების თანამშრომლების მიმართ არათანაბარი მოპყრობა. ეს უნდა გავიმეოროთ ხშირად, იმიტომ რომ აი ემოცია რო ახსენე, ნინო, ძალიან სწორად ახსენე. ზოგჯერ მრჩება ხოლმე განცდა, რომ ემოციებზე უფრო მეტს საუბრობენ ადამიანები წარსულა, ასე ვთქვათ, იმპლიკაციებზე, რომ აი როგორი ნაცნობია ეს ყველაფერი ჩვენთვის, მაგრამ კონკრეტულად პროკურატურის სისტემას რა პრობლემა აქვს? დავიწყოთ შიდა ორგანიზაციული პრობლემებით. შიდა ორგანიზაციულ პრობლემებთან დაკავშირებით მინდა თამამად ვთქვა, რომ თითოეული ახალი მთავარი პროკურორი თუ გენერალური პროკურორი, რომელიც მოსულა სისტემაში და როგორც ვიცით, თავიდან ბოლომდე საკუთარი ვადა არც ერთ პროკურორს არ მოუწურავს, ასე ვთქვათ, ამ პოზიციაზე, სულ მუდმივად ხშირად არის ხოლმე ცვლილებები. აი მე მახსენდება, ირაკლი შოთაძე მოვიდა მთავარ პროკურორად და პირველი რაც განაცხადა როგორც ახალმა მთავარმა პროკურორმა იყო, რომ ის იწყებდა შიდა რეორგანიზაციებს. ანუ მისთვისაც ცხადი იყო, რომ იქ რაღაცა იყო გასაკეთებელი. თადუმაძე რომ მოვიდა როგორც მთავარი პროკურორი, იყო არჩეული და შემდეგ რეფორმის შედეგად გენერალურ პროკურორად გარდაიქმნა. ამასაც აქვს მნიშვნელობა, როგორ მიუდგა ამ საკითხს ხელისუფლება, მაგრამ ნუ ამაზე მოგვიანებით შეგვიძლია ვისაუბროთ. მანაც ერთ-ერთში, ზუსტად ისე როგორც თავის დროზე ირაკლი შოთაძემ, გამოაცხადა, რომ აი ხა მე ვიწყებ შიდა რეორგანიზაციას. ოღონდ ერთი განცხადებით შემოიფარგლა გენერალური პროკურატურის უწყება ამ საკითხთან დაკავშირებით და კონკრეტულად არავის არაფერი უთქვამს, რას გულისხმობდა ამ შიდა რეორგანიზაციაში, კონკრეტულად რა პრობლემები იდგა და რის მოგვარებას აპირებს სისტემა. აი ხა ამ პოსტშიც კარგად ჩანს, რომ თურმე რამდენი შიდა ორგანიზაციული პრობლემა ყოფილა, მიუხედავად ამისა არაფერი ხსმენია. აი თუნდაც რო ავითვალოთ თადუმაძის გენერალურ პროკურორად დანიშნის პერიოდიდან, ეს განცხადება გაკეთდა აგვისტოს ბოლოს, 2018 წლის აგვისტოს ბოლოს. ამის შემდეგ წელიწადზე მეტი დრო არის გასული და არაფერი ვიცით ამ შიდა ორგანიზაციულ ცვლილებებზე. თუ ეს არ იყო საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი, რომ სწოდნოდა და ისე შიგნით რაღაცებს აგვარებენ, მაშინ რატო იყო საჭირო ამის აფიშირება და ამ მესიჯით მოსულა გენერალური პროკურორის თანამდებობაზე, რომ აი ხა მე შიგნით ორგანიზაციულ რეფორმებს დავიწყებ? თუ ეს იყო მნიშვნელოვანი, მაშინ გვითხრან რა პრობლემების მოგვარებას ისახავს ეს რეფორმა მიზნად და კონკრეტულად აი დღეს რა ეტაპია ამ რეფორმის. არაფერი არ არის ცნობილი. პირველი რაც ამ კუთხით პარლამენტ შეუძლია გააკეთოს, არის მათ შორის ეს, რომ კითხოს გენერალურ პროკურორს, რომელიც არის დამოუკიდებელი უწყების ხელმძღვანელი, ეს უწყება არის ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე და პარლამენტს აქვს უამრავი მექანიზმი ხელთ, რომ დაუსვას კონკრეტული კითხვები და მიიღოს დეტალური ინფორმაცია შიდა ორგანიზაციულ რეფორმებთან დაკავშირებით. გააკეთოს ეს შეუძლია. პირველი რაც მოიმოქმედოს, ახლა სხვა საკითხია დანაშაულის ნიშნები
ნიშნები, სადაც იკვეთება იმაზეც, ძალიან რეაგირება არის, რა თქმა უნდა, საჭირო. აქ მნიშვნელოვანია ეს შიდა ორგანიზაციული საკითხები. ეს ხო არ არის, ასე ვთქვათ, ძალიან კარგად გჯერა ყველას სინამდვილეში, გულისიღრმეში, რომ დავფიქრდეთ, უბრალოდ მტკიცებულებები არ გვქონდა კონკრეტული და დღესაც შეიძლება საკმარისი მტკიცებულებები არ აქვს, მაგრამ ამ ადამიანებს ჭირდებათ, ასე ვთქვათ, დახმარება შიგნით სისტემაში, როგორც ჩანს, ძალიან ბევრი დაჩაგრული ადამიანი არის, რომლის შრომითი უფლებებიც ირღვევა და რომლებსაც არათანაბრად ეპყრობიან, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რა იქნება პარლამენტის რეაქცია ამ შემთხვევაში. ეხა იქ ნახსენები იყო, რომ განცხადება გაავრცელა გენერალურმა ინსპექციამ, რომ დაიწყო მოკვლევა. გენერალური ინსპექცია არის გენერალური პროკურატურის სტრუქტურული ქვედანაყოფი. ეს პრობლემები, რაზეც სალომე ადეშულის პოსტში არის საუბარი, ცხადია და ასე იკითხება, რომ არის წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემები, ხო? ეს არ არის ერთხელ შეემთხვა ადამიანს, ერთხელ მოეპყრნენ არათანაბრად, ერთხელ გახდა სექსუალური შევიწროების მსხვერპლი, ერთხელ დატვირთეს საქმით სხვასთან შედარებით არა თანასწორად და გაბრაზდა ამაზე და გამოვიდა. ის ამბობს, რომ პერმანენტულად ეს მდგომარეობა არის. აი ხა როგორ შეიძლება ვენდოთ გენერალური ინსპექციის განცხადებას და გჯეროდეს, რომ ისინი ობიექტურად და სრულყოფილად გამოიკვლევენ ამ საკითხს, როდესაც ძალიან კარგად იციან დარწმუნებული ვარ, რომ ეს პრობლემები შიგნით ძალიან დიდი ხანია არსებობს. სალომე ადეიშვილი, ეკაცი მაკურიძია ჩვენი სტუმარი, 2988 327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. დღეს ვეხმაურებით პროკურატურის ყოფილი თანამშრომლის, პროკურორის სალომე ადეიშვილის Facebook-ში გავრცელებულ განცხადებას იმ მიზეზებზე, რის გამოც მან დატოვა სისტემა და მან დატოვა ძალიან მნიშვნელოვანია ეს, ვიდრე იმ აბზაცამდე მიხვალ, სადაც ის ლაპარაკობს, რომ როცა შენი საქმე ძალიან გიყვარსო. მანამდეც ნათელია, რომ მას თავის საქმე ძალიან უყვარდა. იმ იქიდან გამომდინარე, რასაც ის აღწერს. მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ ის აღწერს მთლიანად სისტემას, რაზეც დგას მთელი ეს სისტემა. და იმიტომაც არის კიდევ ნიშანდობლივი, რომ ასეთი არის ყობა, არ ვიცი, ვერ ვისწავლეთ თუ რა, ამაზე დგას სახელმწიფო უწყებები. იმიტომ რომ სინამდვილეში სისტემური ცვლილებები არც მათ შორის პროკურატურის სისტემაში, ისევე როგორც არც სამართლოში, არც ერთ ხელისუფლებას არ გაუტარებია და არ უნდა გვიკვირდეს, რომ არ იცვლება შიგნით ვითარება, იმიტომ რომ რეალურად ცვლილებები, რეალური ცვლილებები არ არის განხორციელებული. აი ხა ჩვენ რო გადავიდეთ სტრუქტურულ ნაწილს, რო ნაწილი რო დავასრულოთ და გადავიდეთ რეფორმების ნაწილი მოდის მეორე, რომელიც ასევე ძალიან მჭიდრო კავშირშია ამ საკითხთან. 2015 წლის ბოლოს დაიწყო, ასე ვთქვათ, ამ ხელისუფლების, მოქმედი ხელისუფლების პირობებში პროკურატურის რეფორმის მცდელობა, საპროკურორო საბჭო შეიქმნა და იყო სხვათაშორის ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში იყო ეს მოთხოვნა და ასე ვთქვათ პირობა, რომ ასოცირების პირობა იყო ასეთი, რომ პროკურატურა უნდა გამხდარიყო დამოუკიდებელი, დეპოლიტიზირებული და ეფექტური. ეფექტური ეს მიემართება ზუსტად შიდა სტრუქტურულ ორგანიზებას და ამ 2015 წელსაც, ამის შემდეგაც, ანუ 2015 წელს საპროკურორო საბჭო რომ შეიქმნა, ვენეციის კომისიამ დაწერა დასკვნა, რომ არ არის ეს საკმარისი. კარგია რომ შეიქმნა საპროკურორო საბჭო, რა თქმა უნდა ეს იყო ასე ვთქვათ, ვენეციის კომისიას ყოველთვის ასეთი მიდგომა აქვს, რომ რაც დადებითი კეთდება, იმას აღნიშნავს, მაგრამ იქვე ამბობს, რომ ეს არ არის საკმარისი. ხა ხო სწორად უნდა გავიგოთ, რომ კარგია, მაგრამ აბსოლუტურად არასაკმარისია, ხო? ანუ საპროკურორო საბჭოს შექმნა არ ყოფილა თვითმიზანი. საპროკურორო საბჭო ჩვენ გვინდოდა საკმარისი ფუნქციებით და საკმარისი დამოუკიდებლობის გარანტიებით იმისთვის, რომ მას ეს ძალიან ძიმე ტვირთი, დიდი ტვირთი, რაც უნდა ეზიდა, რომ უზრუნველყოს პროკურატურის დამოუკიდებლობა, გამჭვირვალობა და ეფექტიანობა. წარმოიდგინეთ, რამხელა ასე ვთქვათ, გამოცანა აქვს საპროკურორო საბჭოს და არა ფერი ბერკეტი საპროკურორო საბჭოს ხელში არ არსებობს, რომ ეს ამოცანები შეასრულოს, გარდა იმისა, რომ წარადგენს გენერალური პროკურორის კანდიდატს პარლამენტში ასარჩევად და დისციპლინირების მექანიზმი აქვს კიდევ გენერალური, იმის გენერალური არაბოდიში, გენერალური პროკურორის მოადგილეებთან დაკავშირებით. სულ ეს არის პრაქტიკულად და მოისმენს გენერალური პროკურორის ანგარიშს.
სხვა რაც საპროკურო საბჭო შექმნის მიზანი არის ხოლმე ნორმალურ ქვეყნებში და რა ფუნქციებითაც არის საპროკურო საბჭო აღჭურვილი, მას არა აქვს. ამის შემდეგ, რადგან ეს არ იყო საკმარისი, საქართველოს კონსტიტუციაში უკვე გადასინჯვა რომ მოხდა კონსტიტუციის იმ პერიოდში, ახლა უკვე გენერალური პროკურატურა გამოვიდა აღმასრულებელი ხელისუფლების დაქვემდებარებიდან, იუსტიციის სამინისტროს ქვეშ აღარ არის, არის დამოუკიდებელი უწყება. ეს არის დამოუკიდებელი უწყება. ხო. რაში გამსმენელია ხაზზე? აი, გავაგრძელებთ ამ თემას. აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია დილამშვიდობის გისმენთ. გამარჯობა. არ მესმის მსმენელის ხმამე. რაში აისახება და გამოიხატება პროკურატურის დამოუკიდებლობა კონსტიტუციის მიღმა? წავიკითხეთ და გამოვიხედეთ. დია, ხო და სწორედ ამაშია მთავარი პრობლემა, რომ უბრალოდ დეკლარირება მოხდა იმისი და ჩაიწერა კონსტიტუციაში და შემდეგ პროკურატურის შესახებ კანონში, რომ ინსტიტუციურად პროკურატურა არის დამოუკიდებელი, მაგრამ მის რეალურ დამოუკიდებლობას ჭირდება სათანადო გარანტიები. ეს გარანტია უნდა ყოფილიყოს სწორედ საპროკურორო საბჭო და საპროკურორო საბჭოს არ აქვს შესაბამისი ფუნქციები და თვითონ საპროკურორო საბჭოს არ აქვს დამოუკიდებლობის გარანტიები, რომ მან ეს ფუნქციები განახორციელოს ასევე ამ თემაზე კრიტიკას გვახსოვს, მაგრამ შევახსენოთ რატომ. რატომ თulit ასე საპროკურორო საბჭოზე მინდა რომ ბრძანოთ მეტი? ხო, საპროკურორო რახარვეზი არის მის ორგანიზებაში და ფუნქციობაში. მთავარი ის რომ საპროკურორო ვენცის კომისია ამბობდა, რომ საპროკურორო საბჭო უნდა დაკომპლექტდეს, ასე ვთქვათ, პოლიტიკური კონსენსუსით მარტივად რა ვთქვათ რა, ანუ იქ არ უნდა ყოფილიყო მხოლოდ უბრალო უმრავლესობით პარლამენტის მოქმედი ხელისუფლების უმრავლესობა აირჩევდა საპროკურორო საბჭოს წევრებს. ეს არ მოხდა, არ იქნა გათვალისწინებული. არ იქნა გათვალისწინებული რიგი ფუნქციები, რომელიც უნდა ქონოდა საპროკურორო საბჭოს. შევქმნათ ორგანო, რომელსაც არ მივცემთ ფუნქციებს იმისთვის, რომ ის დიდი ამოცანა შეასრულოს, რაც მას აქვს, უბრალოდ ლოგიკას მოკლებულია, ხო? ცხადია იმ თავითვე რომ არ იმუშავებს. ამას გარდა ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი გამოცდილება იუსტიციის საბჭოსთან მიმართებაში. ანალოგიური ორგანოა იუსტიციის საბჭოს, ანალოგიური ორგანოა საპროკურორო საბჭო პროკურატურის სისტემისთვის, როგორც ის არის სასამართლო სისტემისთვის და ის გამოცდილებები გამჭვირვალობასთან დაკავშირებით, მისი მუშაობის ორგანიზებასთან დაკავშირებით უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული. საპროკურორო საბჭოს საქმიანობა დღეს არის აბსოლუტურად დახურული. ეს პერიოდი ჩვენ იუსტიციის საბჭოს პირობებში გავიარეთ, როდესაც არ ვიცოდით საერთოდ რა ხდებოდა იუსტიციის საბჭოს, საერთოდ ადამიანებმა არ იცოდნენ, რომ ასეთი ორგანო არსებობდა და რა მნიშვნელოვანი ფუნქციები ჰქონდა. შემდეგ ნელ-ნელა, მათ შორის გარედან, ასე ვთქვათ, კონტროლის, მონიტორინგის თუ სხვა მექანიზმებით გაიხსნა. ცოტა შიგნით. ეხა აუცილებელია, რომ ეს გზა თავიდან გავიაროთ, ხო არა? ანუ გავისწავლოთ წარსულ მაგალითებზე, საპროკურორო საბჭოს ჭირდება მეტი გამჭვირვალობა. აი ეს ფუნდამენტური საკითხები თუ არ იქნება მოგვარებული საპროკურორო საბჭოსთან მიმართებაში, მოლოდინი რომ პროკურატურის სისტემაში რამე შეიცვლება იმის გარდა რომ ინსტიტუციურად ის გახდა ცალკე უწყება, რა თქმა უნდა ვერ გვექნება. მსმენელი გვყავს ხაზზე, დილამშვიდობის გისმენთ. გისმენთ. გამარჯობა, ალბათო ნინა. მისალებით თქვენს გუმართ და ესეთი შეკითხვა მაქვს ალბათო ეგა თქვენთან. ალბათო იმო საერთოდ საინტერესო, აი კალბატონი მაიამ წარიაშვილი აკეთებს ძალიან კაი განცხადებას პროკურატურაში არსებულ სიტუაციას დაკავშირებით, რომ რატომღაც არა არავის სურვილი რომ პროფესიონალი მუშაობდინო. ჩვენ ამას ხედავთ შალვა თავდუმადის მეშვეობითაც, არა ადვოკატი აიყვანეს და დანიშნეს გენერალურ პროკურორად. და მაინტერესებს იქნება თვითონ კალბა მაიამ წარიაშვილი მოიყვანოს და აღიხსნა კალბატონინო არანელაპა თუ როგორ მიახცია მან ეს გენერალური პროკურორის როგორც იწყება წოდება, რომელიც მე განსაკუთრებს თავისი პროფესიონალიზმის გამო. ეს ასაინტერესო, ის რაც სალომე ადეიშვილმა გააკეთა, ამას მე მგონია შეიძლება ამას გაკეთება კაცსაც გაუჭირდებოდეს, მაგრამ აი ხალია და როგორც წერდა კარანტე წავიდნენ და განსაკუთრებია რომ დია გაჩეჩილაძე გამოდის ოცნებიდან და იძახით რომ ბაია ისე რა ქვია სალონესო თავშესაფარისში მოთხოვნა უნდა ამერიკაშიო, იმიტომ რომ პრაქტიკულად აქ აღარ ცხოვრობაო და ყველაზე კაი საბაბი ნახაო პროკურატურიდან გამომდინარე, რომ ვიცომ რაღაცა ისეთი ხდება რაც არ უნდა ხდებოდესო. და ვერ გავიგე ეხლა გია განა გია გაჩეჩილაძე მწვანების თავმჯდომარემ არ იცით რა ხდებოდა პროკურატურიში, კიდე შევარდნაძე ეს რომელიც სააკაშვილმა გადმოიბარა ივანიშვილთან ერთად და ეხლა ივანიშვილმა დაიწოვა სააკაშვილის გარეშე და საერთოდ არა პროფესიონალიზმის
გენერალ პროკურატ, რომელსაც ახლა უნდა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე გახდეს, რომელსაც ვერ გაურკვევია ადამიანს თვალი გამოეთხრება, ის არის დაზარალებული თუ არა, თუ მას მან უფალმა არ გითხა ქრისტიან. კრისტეს რა თქვის, უფალო, სანამ ქულელს არ ვიპოვნი და მწროლეთო, მანამდე მას ვერ ჩავწვიო დაზარალებულა. თუ აი ეს ხოთ ეს მაკმა შეიძლება უთხრას ეს მას, დანიკი და როცა ესეთი ხალხი ყავს, ქრიან გაეშმაკებულია მთელი სტრუქტურა. ეს განამარტო პროკურატურას ეხება. ძალიან სტრუქტურაში ქალების სიტუაციაში იგივე არის. გინდა ჯარი აიღეს, გინდა პატრული აიღეს. რატომღაც მეორე ხარის ხუნებიერ ან ძალიან მაგარი შობლების პატრული უნდა იყო, რომ ვერ არის ვერაფერი დაგიბედოს. სხვა მესამე ვარიანტი არ არსებობს. ან ისეთი ხარ, ან ესეთი ხარ, გამიგეთ? ან შეიძლება პარტიული აქტივისტი იყო და პარტიული ლობისტი ან რაღაც ამაგის მაგვარი, რომ ვიღაცა მაინც ხმარდება. თუ შენ ხარ ჩვეულებრივი მოქალაქე, ჩართველი რო ხარ, სხვაერთი პროკურატორის და ყველაზე მთავარი რა არის ის? რატომ არის დაცებული ის, რომ ბრძანებები გაიცევა ზეპირად და არაწევლობი და ადამიანს, ვისაც ბრძანება წელით არ მოდის, მას იმის უფლება არ აქვს, რომ ის ბრძანება არ შეასრულოს? ამის უფლება რატომ არ არსებობს? საერთოდ სამ სამოქალაქო სამართლის დაცვიდან გამომდინარე და ადამიანის უფლებიდან გამომდინარე, რომ ბრძანება, რომელიც არ მოგდის წერილით ან მესიჯით შენი უფროსისაგან, გინდათ შეიძლება წერილით აწერა, უცბად არ მოხდეს ბრძანება, მესიჯით მაინდაც არა, ვიღაცის თქმით და პოსტალიონის ვოტანით ნათქვამი არ უნდა გააკეთო. აი მაინტერესებს, რატო ეს არსებული და რატო ეს ნორმა? გმადლობთ. 2988-327-ა ჩვენი ტელეფონის ნომერი. შეგვიძლია ამ ნაწილში გამოვეხმაროთ, გვაქვს ცოტა დრო, ქალბატონო. ხო, ორ საკითხს მინდა გამოვეხმარო, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები და სხვა. კარგი იქნება თუ ეს განცხადება იქნება სტიმული, ასე ვთქვათ, სხვა მსგავსი ადამიანებისთვის, რომ შიგნიდან კონკრეტულ პრობლემებზე ისაუბრონ. ნამდვილად ეს წაადგება ამ რთულ ბრძოლაში ამ პროცესს, ან ნამდვილად არ შეუშლის ხელს. მეორე საკითხი არის, მე როდესაც მსმენელმა თქვა, რომ აი წერილი ბრძანებებთან დაკავშირებითო. ნამდვილად, ერთ-ერთი საკითხი, რასაც რეფორმა უნდა შეხებოდა, არის აი ეს დაქვემდებარებული, მკაცრად დაქვემდებარებული სისტემა, რომელიც არსებობს პროკურატურაში. ამ სისტემასთან არის დაკავშირებული პროკურორების სამსახურში აყვანა განთავისუფლების, ასევე მკაცრად დაქვემდებარებული გაუმჭვირვალე უკონკურსო პროცესი ფაქტობრივად, იმიტომ რომ აქ პროკურორები საჯარო სამსახურის სხვა მოხელებისგან განსხვავებით მიიღებიან თანამდებობებზე და ხდება მათი განთავისუფლება. ამიტომ კონკურსის წესი იქ არ მოქმედებს, ძალიან დახურული სისტემაა, ანალოგიურად როგორც სასამართლოში, აი შიგნით თუ არახარ მისაღები კარგად გამოწურთნილი, ასე ვთქვათ, აი საბჭოთა კრიტერიუმები რაც არის რა, თანამ ადამიანის საჯარო სამსახურში მიღების ანალოგიური მოქმედებს აქაც და შემდეგ უკვე რომ მოხდება ადამიანი ამ სისტემაში. სხვათაშორის ვენეციის კომისიას აქვს ეს ძალიან კაფიოდ ნათქვამი, რომ დავალებებს პროკურორები უნდა იღებდნენ წერილობით. ეს არის ძალიან სწორი შენიშვნა, რაც მსმენელმა თქვა. ეს არის ერთ-ერთი დაცვის მექანიზმი ინდივიდუალური პროკურორისთვისაც, რომ მან ნეიტრალურად განახორციელოს თავისი ფუნქცია, არ შეასრულოს უკანონო ბრძანებები და პრევენციისთვისაც უკანონო ბრძანებას არ დაწერს ადამიანი, ხო? ვერ დაწერს და საკუთარ თავისი ფუნქციებს არ შეხვდება კომპეტენციაზეც არის. ხო, უმეტეს შემთხვევაში, ხო, ჩაულებრივი თარიღში თორე ხარ, რა თქმა უნდა, გამონაკლისები იქნება. ამიტომ არა უკანონოს არ დაწერსო, მაგრამ შეიძლება თვლიდეს რომ კანონიერია, მაგრამ კომპეტენციის საკითხი არის, რომ გამართულად სწორად დაწეროს. მაგრამ აი ესე ინტენსიურად უკვე სისტემური პრობლემის სახით, რომ მუდმივად თხოვდნენ ადამიანებს, რომ ვიღაცას გაუფორმე განრიდება, ან ვიღაცას არ გაუფორმო, ან საპროზიში ნახმება ერთ შემთხვევაში გააკეთეს, სხვა შემთხვევაში არ გააკეთეს. იმიტომ რომ იქიდან იმან დაგვირა გადაგვავალა, ეს ძალიან ნიშანდობლივი ამბავია. რა თქმა უნდა, ამის დიდწილად პრევენციას მოახდენდა. და ერთი აქცენტი იყო კიდევ და ამაზე მინდა გაცემის მეორე ნაწილში ვთქვათ, რაც შეეხება და ამასაც ის, რომ აი ამ განცხადების ავტორი არის ქალი, ამაზე გაკეთდა ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი და მოყვა ქალთა უფლებების დამცველი და არამხოლოდ ორგანიზაციების გამოხმაურება და არის ნამდვილად ამ განცხადებაში ეს ხაზიც. თუმცა არის ნამდვილად აღწერს ამ ვითარებასაც, არა ძირითადი, მაგრამ ეს ხაზიც არის. სხვა საკითხია, რომ ახლა მსმენელმაც აღნიშნა, ქალმა გააკეთა ეს და
პირიქით, საქებრად, ასე ვთქვათ. ხო, კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ასე ვთქვათ, ეს სტერეოტიპი რაღაცა სუსტის გესის რიგში და ხშირ შემთხვევაში არ განაპირობებს ამ გამბედაობას ნამდვილად, პირიქით შეიძლება იყოს, თუ ასეა, პოზიტიურ დისკრიმინაციაზე წავედი. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემაც, რაც ტიპური პრობლემა არის საზოგადოებისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, ისევე როგორც ბევრი სხვა რამ, რაც აქ არის ჩამოთვლილი, ძალიან ტიპური, ძალიან გასაგები მისაღები, ემოციურად, ასე ვთქვათ, სოლიდარობის გამომწვევი აღმოჩნდა საზოგადოებისთვის. ამაზე მეტყველებს გამოხმაურება, რომელიც ამას მოყვა, და გულისხმობ ძირითადად საზოგადოების უფლებადამცველების და არა მხოლოდ ადამიანების გამოხმაურებას. მაგრამ ამას აქვს მეორე მხარე, ის ლაპარაკობს სისტემურ პრობლემებზე, აღწერს ამ პრობლემებს ძალიან მკაფიოდ და გამოხმაურება სახელმწიფოს მხრიდან იყო, რაც ვიცით, გუშინ გავრცელდა განცხადება გენერალური პროკურატურის, რომ გენერალური პროკურატურის გენერალური ინსპექციამ, გენერალურმა ინსპექციამ დაიწყო შემოწმება ამ განცხადებასთან დაკავშირებით. და შეისწავლის განცხადებაში მითითებულ ყველა გარემოებას და მოახდენს შესაბამის სამართლებრივ რეაგირებასო. მართალი გითხრათ, არ ვიცი ამ ტიპის განცხადებაზე რაზე უნდა მოახდინოს კონკრეტულად გენერალურმა ინსპექციამ რეაგირება, რა არის მისი კომპეტენცია, მგონი უფრო კონკრეტული აქ იმდენი რამ არის ჩამოთვლილი და დროში, ხანგრძლივ დროში აღწერილი და დაწურული, რომ ერთ ტექსტში ყოფილიყო. ამის საფუძველზე რა უნდა გამოავლინოს, არ ვიცი. ალბათ მათ მეტი იციან, არ ვიცი. რამდენად მისი კომპეტენცია თუ უფრო იმ ორგანოების, რომლებსაც თქვენ მიმართავთ, ქალბატონო ეკა. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის როლს ძალიან დიდ როლს ხედავ მე აქ და მიუხედავად ყველაფრისა, ხო? მიუხედავად ყველაფრისა, იმიტომ რომ რაც ჩვენ გვილაპარაკია და როგორ არის, იცით, ფორმალურად და ოფიციალურად სახელმწიფო ინსპექტორი თავისი საგამოძიებო ქვემდებარეობის მიხედვით დანაშაულების გამოძიების ფუნქციის შესრულებას შეუდგება ამ წლის 1 ნოემბრიდან, რაღა დარჩა, ხო, რაღაცა ძალიან ცოტა დრო. ამ განცხადებაში, რაც გამოაქვეყნა ყოფილმა პროკურორმა, საუბარი არის წლების განმავლობაში დამკვიდრებულ მანკიერ პრაქტიკებზე, ხო? და შეიძლება, ახლა აქ არ არის, რა თქმა უნდა, საკმარისი ინფორმაცია ამისთვის, რომ ვამტკიცოთ, მაგრამ შეიძლება ჰქონდეს ადგილი დანაშაულის ნიშნებსაც. მათ შორის, მაგალითად, როცა ამბობს, რომ შერჩევითი მართვაჯულება იყო, ვიღაცა შეიძლება ამეტებდა თავის უფლებამოსილებას, შეიძლება ვიღაცა ბოროტად იყენებდა. ძალიან ბევრი სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულები ყובה დამოკიდებელი ინსპექტორის ფუნქციების ქვეშ და მას შეუძლიათ მათ შორის ისინი, რომლებიც შეიძლება პროკურატურის სისტემაში იყოს მომხდარი. ამიტომ მართალია თვითონ ეს პოსტი გამოქვეყნებული არის 1 ნოემბრამდე, მაგრამ ის არ ეხება მხოლოდ 1 ნოემბრამდე არსებულ ვითარებას, ეს არის დამკვიდრებული პრაქტიკები პროკურატურის სისტემაში, რადგან ეს ადამიანი საუბრობს და რაც იქნება რელევანტური 1 ნოემბრის შემდეგაც, ხომ? ამას ეს 10 დღეში არ აღმოიფხრება, ცხადია, არავის ამის ილუზია არ აქვს, ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ სახელმწიფო ინსპექტორმა, ახლა მე ვისურვებდი, რომ ვუყურებ მის განცხადებას და ამას რომ ჯერ არ ვიცი რას გამოვიძიებო, იმიტომ რომ 1 ნოემბერი არ დამდგარა ჯერო. მე ვისურვებდი, რომ მას ეთქვა, რომ ეს განცხადება ჩემთვის არის ყურაცაღები და მნიშვნელოვანი ამ ადამიანის ყოფილი თანამშრომლის, რომელიც წავიდა სისტემიდან და დატოვა მთელია ეს მესიჯები, რაც ნიშნავს იმას, რომ შეიძლება სისტემურ პრობლემებთან კონდეს საქმე და მე ამით დავინტერესდები. ა ბოდიშ დავაზუსტოთ, მოდით, ეს არის ინტერვიუ, რომელიც მან რადიო თავისუფლებას მიცა მანამდე, ვიდრე სალომე ადეიშვილის განცხადება ვრცელდებოდა. უბრალოდ ის ამ ინტერვიუში ამბობს, რომ ის, ხო, არის ის, მანა იქნება პირველი საქმე, იმიტომ რომ ჩვენი უფლებამოსილება გავრცელდება 1 ნოემბრის შემდგომ ჩადენილ დანაშაულებზე. და ამიტომ ამაზე პასუხისგაცემა არ შემიძლია, ველოდებით პირველ შეტყობინებას. 1 ნოემბერს იქნება ეს 2-ში, 3-ში თუ როცა იქნებაო.
ტექნიკურად როგორ არის ეს? ეს გავიგეთ და ვიცით რომ 1 ნოემბრიდან ამოქმედება, ვიცით რომ არ ვიცი იმედია დასრულდა უკვე დაკომპლექტება ამ უწყების სახელმწიფო ინსპექტორის აპარატის გამოცხადებული იყო რამდენიმე მნიშვნელოვანი ვაკანსია. გამომძიებლებს შეეხებოდა ეს გამომძიებლებით რომ დაეკომპლექტებინათ ეს უწყება და ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა შერჩევა ამ ადამიანების თუ ვინ შეარჩიეს ამ ადგილებზე გვეცოდინება ალბათ მალე მინიმუმ 1 ნოემბერს მაქსიმუმ უბრალოდ მაქსიმუმ 1 ნოემბერს უნდა ვიცოდეთ ტექნიკურად რა ეხება მას რამდენად ზუსტია ეს მიდგომა რომ აი 1 ნოემბერს უნდა მივმართო, ან 1 ნოემბრის შემდგომ მომხდარზე უნდა მივმართო, თუ კი, კი, ასე არის ნამდვილად კანონით გათვალისწინებული, რომ ის გამოიძიებს დანაშაულებს, სავარაუდო დანაშაულებს, რომლებიც 1 ნოემბრის შემდეგ არის ჩადენილი. თუმცა მე ვისურვებდი რომ დამოკიდებელ ინსპექტორს კონდეს თავისი სტრატეგია უწყებასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია დაეკისრა მას და ამ ფუნქციის ეფექტურად შესრულება რა თქმა უნდა შეუძლებელია იჯდეს ის კაბინეტში და ელოდებოდეს როდის შეეუვა მას საჩივარი. რა თქმა უნდა ამის მოლოდინი მას ვერ ექნება იმდენად ის ვიათია შემთხვევები, რომ შიგნიდან, სისტემის შიგნიდან ადამიანები საუბრობენ პრობლემებზე, მით უფრო დანაშაულებზე, ხო? აქ არის საკითხი, ამხელენ თუ არა სისტემის შიგნიდან ადამიანები დანაშაულებს, ხო? Ну, იქ არის დაუშვათ სხვა შემთხვევებიც, როდესაც ბრალდებულმა შეიძლება მიმართოს ამ თუ იმ პრობლემაზე ან დაზარალებულმა, თუმცა ბრალდებული მაინც არის დამოკიდებული სისტემაზე, მის ხელში არის, ასე ვთქვათ და არ არის ეს გასაკვირი და საფრო შეხმებების დროსაც ხშირად ასახდება რომ ცდილობენ არ გააღიზიანონ პროკურატურა რომ მათთვის საუბარესოდ არის ხო მოწყვლადები არიან დაზარალებული მოკლედ ამის თქმა მინდა რომ ესე მარტივი არ არის რომ ინსპექტორი დაჯდეს ახლა კაბინეტში და დაელოდოს როდის შევა მასთან საჩივრები ეს არ არის ის სფერო სადაც მარტივად ჩივიან ადამიანები ამიტომ მას უნდა კონდეს არ არის აუცილებელი რომ საჩივარი შეუვიდეს თუ მან სხვა მხრივად შეიტყო დანაშაულის ამის საშუალებას აძლევს მას კანონი. რა თქმა უნდა, თუ სხვა მხრივაც შეიტყო დანაშაულის შესახებ, ის იქნება ვალდებული რეაგირება მოახდინოს. აი, ასე მაგალითად, რომ აქ რაღაც კარგად არ არის და წავიდე სახელმწიფო ინსპექტორი რო ვარ, წავიდე და დაიწყო გამოძიება. კი, რა თქმა უნდა, სადაც დაინახავს ნიშნებს, რომ შეიძლება იყოს დანაშაული და მით უმეტეს თუნდაც დაუსაბუთებლად, მაგრამ საუბრობენ ადამიანები, ეს შეიძლება იყოს მისი მხრიდან გამოძიების დაწყების საფუძველი. და ამ შემთხვევაშიც საინტერესოა ახლა რა იქნება მისი რეაქცია და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მან თქვას როდესაც ამდენი წლის განმავლობაში ამდენი პრობლემა არის და გენერალური ინსპექცია აქამდეც ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ყავდა პროკურატურას დამოუკიდებელი ინსპექტორი სწორედ იმიტომ შეიქმნა რომ არაეფექტური იყო აქამდე არსებული ნებისმიერი სხვა მექანიზმი სისტემის შიგნით ჩადენილ დანაშაულებთან დაკავშირებით და ახლა ძალიან საინტერესოა რა მიდგომა იქნება მას და რას იტყვის აი ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით იტყვის რომ იცით რა მკაფიოდ მე 1 ნოემბრიდან ვიწყებ ამ ფუნქციის განხორციელებას და მოდი დაველოდები როგორც ამ განცხადებაშია ამას გამეორებს თუ შეცვლის ამ პოზიციას და იტყვის რომ რა თქმა უნდა ჩემთვის ყოფილი პროკურორის ეს განცხადება არის ყურადღების და უნდა მივაქცევ ამ საკითხს ყურადღებას და ვინტერესდები რა ხდება სისტემაში ანუ თქვენ ბრძანებთ რომ მას ამ პირის ამ თანამდებობაზე მყოფი პირის ინიციატივა დიდწილად განაპირობებს ეფექტიანობის ხარისხს ამ უწყების. რა თქმა უნდა, ხა მის სტრატეგიაზე, ხელმძღვანელის სტრატეგიაზე და მის მიდგომებზე იქნება დამოკიდებული ბევრი რამ. საჩივრები მნიშვნელოვანია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის უმეტეს შემთხვევაში შიდამხილებასთან დაკავშირებული ასე ვთქვათ ვითარება, როდესაც საჭიროა რომ შიგნიდან ვიღაცა მამხილოს დანაშაული რისი ძალიან ესეთი ფართო მოლოდინი ვერ გვექნება, ხო, ვერც საზოგადოებას და ვერც დამოკიდებელ ინსპექტორს. რა აზრი აქვს ინსპექტორის არსებობას, ამხელა უწყების არსებობას, თუ ის დაჯდება და დაელოდება როდის ამხელენ ადამიანები ვიღაცებს დანაშაულს?
დანაშაულში. უყურეთ რა განმარტებას აკეთებს ის რადიო თავისუფლებისთვის მიცემულ ინტერვიუში. შეკითხვაზე შესაძლებელია თუ არა გამონაკლისის დაშვება და ძველი 1 ნოემბრამდე მომხდარი დანაშაულის გამოძიება, ეს მოსდევს შეკითხვას იმაზე, დაინტერესდება თუ არა ის 2021 ივნისის ამბებით, მოკლედ რომ ვთქვათ, და ის განმარტავს რომ ვერა იმიტომ რომ ეს 1 ნოემბრამდე მოხდა, მაგრამ გამონაკლისი თუ არის შესაძლებელი, პასუხი მისი მხოლოდ გენერალურ პროკურორს შეუძლია სახელმწიფო ინსპექტორის საგამოძიებო მექანიზმს თავისი გადაწყვეტილებით დაუქვემდებაროს 1 ნოემბრამდე მომხდარი დანაშაულის გამოძიება. ეს იყო მისი პასუხი ამ შეკითხვაზე და ესეც ახლა დიდი იმედს არ იძლევა. ასეთ რამეს ითვალისწინებს კანონი? ხო, მესმის. ხო, დიდი იმედი ვერ გვექნება, რა ხო პროკურორი ჩვენ დავინახეთ რა ტიპის პროკურორი, გენერალური პროკურორი ხავს ქვეყანას. როგორც უნდა ყავდეს, ხო, ძალიან ცუდი ეს არის. და მithumetes, ხო, მაგრამ იცით რა არის, აქ ხო არ არის საუბარი, რომ გენერალურმა პროკურორმა უშუალოდ რამე ჩაიდინა თუ არა. მის ინტერესში წესით უნდა იყოს, რომ თუ ის ვერ უმკლავდება და ხედავთ, რომ ვერ უმკლავდება შიგნით რაღაცა სისტემურ პრობლემებს, მის წესუფლება დამოუკიდებელ უწყებას, ასე ვთქვათ, გამოიძიოს ეს ამბავი, მაგრამ ხო კიდევ ერთხელ ამბობ, არ ვიცი რამდენად შეიძლება რომ ამის რამე განსაკუთრებული. ხო, ეს ხო, რაზეც ახლა თქვენ ბრძანებთ. ეს არის უფრო კონკრეტული ადამიანის რაღაც თვისებებზე და პრინციპებზე დამოკიდებული. ხელმძღვანელს გულისხმობთ? ხო. ხო, რა თქვა გენერალურმა პროკურორმა შეიძლება, აი წარმოვიდგინოთ თეორიულად გენერალური პროკურორი, რომელსაც სურს სისტემის გაუმჯობესება, ვერ გაუმკლავდა რაღაც პრობლემებს და გამოიჩინა ინიციატივა. და მისთვის რეპუტაციის საკითხია დაუშვათ. კი, და მიმართა, თქვა, სახელმწიფო ინსპექტორის უწყებას გარკვეული საკითხის გამოსაძიებლად. აი ესე გამონაკლისის სახით თუნდაც. ხო, იმიტომ რომ მაღალია საზოგადოებრივი დაინტერესება და იმიტომ რომ მაღალი ალია ეჭვი რომ გენერალური პროკურორი თუ დაინტერესდება შიგნით ამ პროცესები და გენერალური ინსპექციის მეშვეობით ეცდება ამის გამოკვლევას, ნუ სანდოობა ამას არ ექნება მაღალი, რომ ის ობიექტურად მიუდგება ამ საკითხებს. ხო, მაგრამ და ეს ნაწილი პროკურატურას რომ გავცდეთ ნებისმიერ საჯარო უწყებაში, ძირითადად საჯარო პირველ რიგში საჯაროს ვამბობ, რადგან ბიუროკრატია უფრო ესეთია დიდია და რაღაცნაირად რთული ვიდრე ტიპურად ეს კერძო სტრუქტურებშია, რადგან კერძო სტრუქტურას უფრო ოპტიმალური და რაციონალური აქვს ხოლმე ბიუროკრატიული სტრუქტურა, იქიდან გამომდინარე რომ მას აქვს კომერციული ინტერესები და რაც ნაკლები ხარჯით მეტად ეფექტიანი, ესე ვთქვათ, მართველობის სისტემა სურს კონდეს, რაც არის ბუნებრივი და კარგი, ეფექტიანია, მაგრამ როგორც წესი ყველა ქვეყანაში მარტო ჩვენი სენი არ არის, სახელმწიფო ბიუროკრატია არის იმაზე უფრო დიდი და ხარჯიანი, ვიდრე ეს მას სჭირდება ეფექტიანობისთვის. და ერთი რამის თქმა მინდოდა ამ ხელ შესავალი რატომ გავაკეთე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერ ორგანიზაციაში და განსაკუთრებით საჯარო ორგანიზაციაში ხელმძღვანელი, ვინ არის ხელმძღვანელი, როგორი ადამიანია, რა პრინციპები აქვს, რა მიზანი აქვს და რა მოცანა აქვს. და იდეალურ შემთხვევაში შეიძლება წარმოვიდგინოთ, როგორი შეიძლება ის იყოს, და ძალიან ბევრი რამის შეცვლა შეუძლია. და ნებისმიერ ორგანიზაციაში როგორი ინსტიტუციური მოწყობაც უნდა იყოს, როგორი საკანონმდებლო საფუძველიც უნდა ჰქონდეს მის ფუნქციონირებას, დიდწილად, როგორ თქვა, ეთიკურ, მორალურ და ასე შემდეგ კატეგორიებს განაპირობებს ის, თუ რაზე აკეთებს სწორებას თავად ხელმძღვანელი. რას ახალისებს ხელმძღვანელი და შემდეგ უკაცრავად რაზე აკეთებს სწორებას თანამშრომლები. რაღაცნაირად, აი ის რა ვითარებასაც სალომე ადეიშვილი აღწერს, ეს არის წლების განმავლობაში ჩამოყალიბებული და ვიღაცისთვის ეფექტიანი, ვიღაცის სასარგებლოდ ეფექტიანი სისტემა. სისტემა, რომელიც თუ კი რამე კეთდება, დგას აი ისეთ თანამშრომლებზე, რომელსაც ის აღწერს თვალება მოღამებული და ღამის 3 საათამდე და მერე რომ გამოსაჩენა და აღარავის უნდა და შემდეგ გამოდის გაუთავებული და გამოპრანჭული ვინმე კამერის წინ, ძალიან ძალიან ტიპური და ძალიან დიდი შემდეგ უსამართლობის განცდას იწვევს ეს, მაგრამ ეს უსამართლობის განცდას შემდეგ იხშობა, რომ არა ეხა ესეც უნდა მოვითმინო, იმიტომ რომ თქვათ ვიღაცა საქმე უფრო უყვარს, ამას ასე სჭირდება და ასე შემდეგ.
და იდეალურ შემთხვევაში შეგვიძლია იმ კანონმდებლობის პირობებშიც, რომელიც დღეს გვაქვს, წარმოვიდგინოთ, რომ უბრალოდ საქმე ის არის, რომ მოვა ესეთი ხელმძღვანელი და შეცვლის ვითარებას სისტემაში. ოღონდ, აი მსვენელმა რომ იკითხა მაიამ წარიაშულზე, ძალიან დიდი მადლობა ამ სურვილისთვის, მეც მაქვს ასეთი განზრახვა მოწვევის, ქალბატონი მაიასი, დიდხანს არ ყოფილა ის ხელმძღვანელი იმ სისტემაში, ჩვენ ვიცით. ხო, ცოტა საეჭოა ის ვინმე ასეთი ტიპის ადამიანი ვინმე დიდხანს გააჩეროს თანამდებობაზე, როცა ის აი ასეთ რომ იყვიან კეთილი პოზიტიური გაგებით ვნებებს გამოავლენს. იმიტომ რომ მხოლოდ ერთი ან მხოლოდ მეორე, აი მხოლოდ ხელმძღვანელის უნარჩვევები თუ მისი ფასეულობები თუ დამოკიდებულება ამ თუ იმ საკითხის მიმართ ცალკე აღებული ან მხოლოდ ინსტიტუციური მექანიზმები არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა. ამ ხელმძღვანელსაც, რომელიც შეიძლება კეთილს ინდისიერია, ძალიან მაღალი პროფესიონალიზმით გამოირჩევა და მართლა სწორი ღირებულებები აქვს, აფასებს ადამიანების შრომას და თანასწორობას, შეიძლება არ კონდეს ბერკეტები ხელში, რომლითაც ის გაატარებს ამ ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკას თავის უწყებაში. და ამიტომ უწევთ შემდეგ ასეთ ადამიანებს უარის თქმა ძალიან მალე იმ მნიშვნელოვან პოზიციებზე, იმიტომ რომ ისინი ხედავენ, რომ ცვლილებებს ვერ განახორციელებენ, მიუხედავად თავიანთი ინდივიდუალური ძალიან დიდი სურვილისა, ამაში მათ უნდა შეუწყოს ხელი კანონმდებლობამ, მექანიზმებმა, კანონმდებლობაში არსებულმა, ამაში არის პარლამენტის ძალიან დიდი როლი და აქაც ამ შემთხვევაშიც კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, პარლამენტს აქვს ძალიან ბევრი ბერკეტი საკუთარ ხელში, რომ განახორციელოს კონტროლი, კითხვები დაუსვას გენერალურ პროკურორს და პროკურატურის სისტემას, მოითხოვოს დეტალური ინფორმაცია, შეაფასოს, დასკვნა გააკეთოს, რასთან გვაქვს საქმე და შესაბამისი რეაგირება მოხდეს შემდეგ უკვე რომელ უწყებასაც ესახება იმის მიხედვით. აი ეს შეუძლია ხა პარლამენტს რომ გააკეთოს, გუშინ ცოტა არაერთგვაროვანი განცხადებები იყო ამ საკავშირებით, რომ თითქოს არსებობს აზრი, რომ პარლამენტი არ არის ეს პარლამენტის საქმე. გენერალური პროკურატურა სასამართლოს აპელირებდა, ხო, დამოუკიდებლობაზე აპელირებით, მაგრამ სასამართლო სისტემისგან კაფეოდ განსხვავდება ჩვენი კონსტიტუციის მიხედვით. გენერალური პროკურატურა არის ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე. ამით განსხვავდება მისი დამოუკიდებლობა, თქვა სხვა სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობისგან მაგალითად, რა. ის არის ანგარიშვალდებული პარლამენტის წინაშე, რაც პარლამენტს აძლევს უფლებამოსილებას და პასუხისგებლობას, რომ მასზე განახორციელოს კანონით გათვალისწინებული კონტროლი. ეს არის, რაც აქვს მას კონტროლის მექანიზმები კონსტიტუციით და რეგლამენტით დადგენილი, მათ შორის საგამოძიებო კომისიის შექმნა იქნება ეს, თუ დაბარება კითხვის დასმა, ინტერპელაცია, არის ძალიან ბევრი ახალი კონსტიტუციის გადასინჯვის შემდეგ შემოღებული მექანიზმები, რომელთაც პარლამენტს შეუძლია გამოარკვიოს რა ხდება პროკურატურის სისტემაში და რატომ აქვთ ადამიანებს, იმიტომ რომ ეს ხო სანდოობას მნიშვნელოვნად აზიანებს პროკურატურის სისტემის მიმართ და თან გჯერა ყველას, რომ ეს ასეც ალბათ ასეც არის. ძალიან დამაჯერებლად ჟღერს. თქვენ აქ არმინა ისე დავასრულოთ საუბარი. ხო, შემიძლია იმაში აბსოლუტურად დაგეთანხმოთ, რომ შეიძლება ერთი პირის და ხო ალბათ ასე ვერ იქნება ადამიანი თავისი შიდა მოკავშირეების და გარე მოკავშირეების ასევე კარგი გაგებით გულისხმობ იმავე პარლამენტში, ვთქვათ, და გარეშე რეფორმას ვერ განახორციელებს ასეთ სისტემაში. მარტო ადამიანი სურომს და რა ქვია, ყველაფერი მოინდომოს და ყველაფერი გააკეთოს, თავი გაწიროს ამისთვის. და თუნდაც ჩიგნით ვერ დაძრავს აი იმ გამყარებულ აი ამ ტიპის ხო ძალიან კარგი პროფესიონალები და სანდოობა ვისაც აქვს პროკურატურის სისტემის მიმართ, არც მიდიან პროკურატურაში მაგალითად გენერალური პროკურორის თანამდებობაზე, არ წავლენ უბრალოდ და ესე შეიძლება ყოველას გვსმენია რომ იყო ვიღაცის დანიშნულება, სადაც ყოფილა და უშოთ იშვიათი გამნაკლისის შემთხვევები, როდესაც მართლანდობით აღჭურვილი საზოგადოების დობის მქონე ადამიანი მოხვედრილა მაღალ თანამდებობაზე
ყველაზე ის იქ დიდხანს არ გაჩერებულა, იმიტომ რომ ნუ ან არ მიდიან, ან ძალიან მალევე აღმოაჩენენ, რომ მათ არა აქვთ საკმარისი ბერკეტები, რომ განახორციელონ ის, რაც უნდათ, რომ ამ სისტემაში გააკეთონ. და ასევე თუ კი გამოძიების ნაწილზე ვილაპარაკებთ, იმიტომ ვთქვი, რომ მხოლოდ ამ განცხადების საფუძველზე შეუძლებელია ამის გაკეთება, ამისათვის საჭიროა ეს ამ განცხადების მნიშვნელობა ეს არის, ამისათვის საჭიროა კიდევ ვინმე კონკრეტულად თქვას კონკრეტულ გადაცდომაზე, დარღვევაზე და დანაშაულზე სისტემაში. ამ განცხადების პირობებშიც რომ ყოფილიყო, ხა ეს დღეს ეს განცხადება ქვემდებარე დაუშვათ დამოკიდებული ინსპექტორის, საჭირო იქნებოდა ამ ადამიანის დაკითხვა, ხო, ელემენტარული გამოკითხვა მისი და ასევე ანალოგიურად მომავალშიც. და თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია აქ აღნიშნავთ, ასევე ინდივიდუალური პროკურორის ნეიტრალურად მუშაობისთვის საჭირო საკანონმდებლო ცვლილებების შემუშავების აუცილებლობაზე. კლავ პარლამენტს აკისრებს ბუნებრივია ამ ნაწილზე პასუხისგებლობას. რა ასე თავისი ინიციატივით უნდა წამოიწყოს თქვენი აზრით? ხო, ეს რეფორმა რაც განხორციელდა, ეხა უნდა დასხდნენ ადამიანები და თქვან, რომ აი უკვე განხილულია, შეფასებულია რა სისტემა გვაქვს პროკურატურის, უცხოელი პარტნიორები ამაში გვეხმარებოდნენ დიდწილად და ვენეციის კომისიის დასკვნა არსებობს, რა არის გათვალისწინებული და რა არ არის გათვალისწინებული ამ რეფორმის პროცესში, რა არის დამატებით საჭირო. აი ხა საჭიროა დასხდნენ და თქვან, რომ რეფორმა არ არის დასრულებული, რეფორმა სჭირდება ბოლომდე მიყვანა და გაითვალისწინონ ყველა ის რეკომენდაციები, რასაც ძალიან ავტორიტეტული ორგანიზაციები გვაძლევდნენ წლების განმავლობაში. რეალურად რეფორმის მსურველი ხელისუფლება უნდა გამოიჩინოს ხელისუფლებამ ნება, ასე ვთქვათ, აი რომ შევაჯამოთ რა შეიძლება ამ შემთხვევასთან დაკავშირებით გაკეთდეს, იმის გათვალისწინებითაც, რომ ვიცით პროკურატურის სისტემას მის მიმართ მუდმივად არსებობს უნდობლობა და მუდმივად არსებობს პრეტენზიები, მუდმივად ხედავთ მიკერძოებულ გამოძიებებს. ამ ყველაფრის ფონზე ეს განცხადება ნამდვილად იძლევა იმის საფუძველს, რომ პირველი დაიწყოს რეალური რეფორმები და რაც დააკლდა ამ ბოლო წლების განმავლობაში პროკურატურის რეფორმირებას, ეს განხორციელდეს. მეორე, რომ უშუალოდ ეს შემთხვევა გამოიკვლიოს პარლამენტმა და მესამე, რომ დამოუკიდებელი ინსპექტორის დღის წესრიგში გაჩნდეს პრიორიტეტულ საკითხად პროკურატურაში სისტემური პრობლემების გამოძიება. იმითარებაში, როცა გარკვეულ წილ დამოკიდებულება აქვს ამ ინსტიტუტს პროკურატურაზე? კანონმდებლობის კუთხით აზრადრო, ხო, პროცესში გულისხმობ, ხო? კი, აქვს ეს უკვე ამ რეფორმის პრობლემა არის, ამაზე საუბარი კიდე შორსაც გვყავს, მაგრამ გამოძიება რომ ჩატარდეს, რომ დაიწყოს კონკრეტულ შემთხვევაში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გავრცელდება ინფორმაცია ამაზე და დაინახავს საზოგადოება, რომ ცდელობა რაღაცის გამოძიების არსებობს. იქ ეხა პროკურატურა თუ საფუძვლოდ რაიმე საგამოძიება მოქმედების ჩატარების შესაძლებლობას არ მისცემს და უშოთ დამოუკიდებელ ინსპექტორს, ან შემდეგ დევნას არ დაიწყოს, ეს უკვე პროკურატურის ასე ვთქვათ პოლიტიკური პასუხისგებლობის საგანი იქნება და კრიტიკას ის ამის გამო დავინახავთ მაინც, გვაწოდინება მაინც. ყოველ შემთხვევაში დავინახავთ მაინც, თორე ი კრიტიკა დამოუკიდებელი ინსპექტორის სამსახურის შექმნის დროს ესეც იყო, რომ მას არ ქონდა, არ იყო ამ რეფორმით გათვალისწინებული საკმარისი გამოძიების ფუნქციები და დევნას რომ ვერ ახორციელებს, ესეც პრობლემად იყო დასახელებული, ნუ არ იქნა გათვალისწინებული როგორც. და ერთი რამ შეგვიძლია ვთქვათ დასასრულ ამ გადაცემის წუთი დაგვრჩა ზუსტად, სულაც რომ ამ მომენტში დღეს ხვალზე გარჩევნებამდე გნებავთ ერთ წელიწადში, თუ როცა იქნება, არ მოყვეს კონკრეტული ნაბიჯი აი ამ კონკრეტულ წერილს, რომელთაც საზოგადოებას მიმართა ფაქტობრივად ამ ადამიანმა, მაინც ძალიან მნიშვნელოვანია ეს განცხადება, ეს ფეისბუქის პოსტი, უკვე დადებული აგურია და აუცილებლად ოდეს მე დაემატება მას რამე და ძალიან მნიშვნელოვანი არის აბსოლუტურად იმისგან დამოუკიდებლად კონკრეტულად რომელი უწყების რა მოქმედება, მოყვება თუ არ მოყვება კონკრეტული პოლიტიკოსი, რამეს თქვა განაცხადებს თუ არ განაცხადებს და ასე შემდეგ, იმ რეაქცია მაცაჩვენა საზოგადოების რაც იყო და არის დღემდე და გრძელდება ამ პოსტზე, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ეს ამან ბევრი რამ დაძრა უკვე და ნუ რა ვის ექნება ილუზია, რომ ეს
გავატაროთ და დაავიწყდება ხალხს. ასეთ რამებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხოლმე საეტაპო რომ თავის თავად ფაქტი ამ პოსტის გავრცელება არის ძალიან მნიშვნელოვანი და არა ამ ერთი კონკრეტული სტრუქტურისთვის აბსოლუტურად მჯერა ამის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ეკა. ეკა ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი და ვეხმაურებოდით პროკურატურის ყოფილი თანამშრომლის სალომე ადეიშვილის Facebook-ში გავრცელებულ განცხადებას მის სამსახურიდან წასვლის მიზეზებზე. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება გემშვიდობებით ხვალამდე.